იქ ხარ მოსაწილე. უკვე ხო? კი, დავიწყე ჩაწერა და თქვენ თუ გინდათ დავიწყოთ ჩვენ და ნელა ვინც შემოვა მე დავამატებ ხოლმე. აბა რა. კარგი, თქვენ გადმოგცემთ სიტყვას ასე თქვა. კარგი, მაშინ ჯერ არ პასუხობს კარგად ჩემი პოზიციასთან. ეს არის ათაური, მაშინ და დავიწყეთ პირდაპირ საქმეს. რადგან ყველანი ეკოლოგები ვართ, მაინც ამ თავარ კონცეფციას არის ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნა. დიდი ახსნა არ უნდა. უბრალოდ ცხოვრება სწავლები მოხსენება და ისეთ ფამილია უკვე გასაგებია. თავას ვიტყვი რა არის, რომ ბუნების ცოდნა არის საფუძველი ამ ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნის. პირველი რაც შეიძლება იყოს. ეს არის სწორედ დაუწერელი ცოდნა, იმიტომ რომ წინა მოხსენებაზე როგორც გვახსოვს სამეცნიერო ცოდნა შეფასებული იქნა როგორც დაწერილი, ხო? ეს არის დაუწერელი ცოდნა, რომელიც ზეპირად გადის ამ ტრადიციული ცოდნას. და უკავშირდება ყველანაირ ტრადიციებს, რაც მოცემულ ტრადიციულ საზოგადოებაში არის. იგივე ამ ცოდნის მენეჯმენტი, როგორ გამოიყენება სცენარის, მოვლენის, ეკოსისტემის ცოდნა, ფაქტობრივი ცოდნა რატო, რომელიც გვეუბნება, ეს სცენარია და ის გამოდგება. აშენ მასალად ეს სინაყოფი გამოდგება. აპრობად ეს ცხოველი, თანაბედო ცხოველი ეს ცხოველი, საშიშ ცხოველია. საორგულოს ესე უნდა მოვლა, როდის უნდა მოვლა ეს მენეჯმენტი და ეს უკვე კულტურის ნაწილი ხდება და საბოლოოდ ეს ტრადიციული ცოდნის საშუალებით ის ბუნება თვითონ ბუნება, რა ბუნებაში ცხოვრობს მოცემული ტრადიციული საზოგადოება ხდება ამ მისი კულტურის ნაწილი და არა მარტო ნაწილი, არამედ მისი ფუნდამენტი. ნუ თუ ეს ასე ვთქვათ, არ ამგონია რამე სიძნელეს წარმოადგენდეს ამისთვის, მაგრამ იმიტომ ალაპარაკობ, რომ მომავალში შეიძლება დაახშირად არ გავიმეორო ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნა, არამედ უბრალოდ ტრადიციები. მაშინ გულისხმობა თქონდა ეს ბუნების ცოდნა და მისი გამოყენების ცოდნა, ტექნოლოგიის ტრადიციული ტექნოლოგია. და ნახოთ როგორ. ახლა ამ სურათზე მინდა უბრალოდ შევახსენოთ ეს ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნა როგორ პირობებში ყალიბდებოდა და როგორ პირობებს პასუხობს. საქართველოში რომ ძალიან ჭრელია ლანდშაფტები და ძალიან სვალებადია გარემო, ეს ჩვენ ვიცით და ეს ყველაზე კარგად ჩანს დალექებში. ხედავთ, ძალიან კონტრასტულია. დასავლეთი ძალიან ნოტიოა და აღმოსავლეთი რაღაც რეგიონები ძალიან მშრალი. ჯაში შედარებით ვთქვათ ზომიერი პირობები. და ეს ამის სინთეზი შეიძლება ასე რომ დასავლეთში ძალიან ბარში მხოლოდ ტყე გვაქვს, იმდენად ნოტიო და კარგი პირობებია ტყისთვის, აღმოსავლეთში სიმშრალე სადაც მატულობს, სადაც მეტი კონტინენტალურობა სტეპიჩის და ზოგადად უკვე ნახევრადმეტი სიკურა. თუმცა მთაში მიდივართ, ტემპერატურა ეკლებს, ნალექები მატულობს, ისე პირობები ერთმანეთს ემსგავსებენ. მთაში დიდად განსხვავებული დასავლეთ და აღმოსავლეთის დაპირისპირება არ ჩანს. ახლა როგორ ყალიბდებოდა, როგორ ხდება ამ ეკოლოგიური რევოლუცია? პირველი ეტაპი ძალიან გრძელი. ძალიან მოკლედ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ ეს უბრალოდ აკადემიური მოითხოვს ინდუსტრიება აღნიშნოთ და დავიწყოთ, რომ ეს იწყება ერექტუსების შემოსვლით საქართველოში. თომოერა. ეს თითქმის 2 მილიონი წლის. ესენი იყვნენ მონადირეები და შემგროვებლები. კარგი შემგროვებლები იყვნენ, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ მათი ეთნობოტანიკური ცოდნა. ანუ
ტრადიციული ცოდნის ბოტანიკური ნაწილი საკმაოდ კარგად იცოდნენ ჯირხვანები ამოწყდა ასე შეფერდა. კარგად არის დადასტურებული. ნადირობის რა მოგახსოვთ ეს პირველი ტექსტუსები მაინდამაც დიდი მონადირეები არ იყვნენ, მაგრამ 1,5 მილიონი წელი იბობდნენ, თქვა, მათ შორის საქართველოსიც და ნელ-ნელა მათი იარაღიც დაიხვეწა, უკვე ჩანს რომ ეს იარაღი სანადიროების გამოწვევა და დაიწყებს გუნდებში ასვლა, ეკუდაროს გუნდები არის. ეხლა ოკუპირებული ტერიტორიაზე, ამიტომ მასზე ბევრი ინფორმაცია არ ამოწევს, მაგრამ იქ არის აი ერექუსების კვალი განახი, საკმაოდ კარგი, უკვე აი ცოდნის ევოლუცია იმას შანსს, რომ მათ ნადირობა იცავთ. და ასე თუ ისე მათი ეკონომიკის ნაწილი და ფიქრა. მანამდე ალბათ ლეში რომელიც ლეშიულობდნენ ვიდრე ნანადირობა. წავიდნენ ერექუსები 1,5 მილიონი წელი იყვნენ. ეს სადღაც 300-400 წელი შემოვიდნენ მეანდერტალები. ესენი უკვე ძალიან კარგი იყვნენ. ძალიან კარგი კვალიტატური გვენები. ისე გვენები. რატო რომ ესენი მოძრავები არიან მობილური ხალხი. ერთ ადგილზე ხარ არჩევდებიან, ამიტომ მათი კვალი ხრევა და არქეოლოგიური ფენის ჩამოყალიბება არ ხდება. გვიმეში კი თუ რეგულარულად არიან წელიწადში გამოვიდნენ იმიტომ რომ სანადირო საფუძველი იყენებენ ეს ფენები ემატებიან ერთმანეთს და კარგი ფენა ყალიბდება და უკვე არქეოლოგიურ შეურიებს სურათის აღდგენა. ამ აღდგენილი სურათიდან ჩანს რომ ესენი იყვნენ ძალიან კარგი მონადირეები, მაგრამ ძალიან ვიწრო დასპეციალები. ჯიხვის გარდა თითქმის არაფერი არ არის. ამ ნამარხ მასალაში 85% არის ჯიხი. ეტყობა ჯიხვის ავანჩავანი ძალიან იცოდნენ, აი ეპიზოდურად გარეული დროხა და ბიზონების შემოერევა ირემი. დაიჭირეს ცხოვრებებზე, ყოველ შემთხვევაში ამ გუნდებში არ არის. სხვა დიდი არაფერი კვალი დაუტოვებია. მეტალელებს ისინი საბად 50 წლის წინ დაქრნენ და მოვიდნენ უკვე თანამედროვე ანატომიის ადამიანები. ვამბობთ რომ ისინი თანამედროვე ანატომიის ადამიანები არიან, მაგრამ 40,000 წლის წინ, ხო ზუსტად 35,000 წლის წინ ერთ კიდე არქაული ნიშნები ჰქონდათ. სხვილი აგებული ჩოჩკი იყო, სხვილი ძლებისგან აგებული ყბა, მასური და ასე შემდეგ. მე დაიხვეწა და როდესაც მივახცევთ მეზოლიტს ან სხვა ხანას, უკვე ფაქტობრივად ძალიან საკმაოდ ანთროპოლოგიურად მაინც ჩვენგან უკვე აღარ გასულ. ნეანდერტალელებს ჩვენი უშუალო წინაპრები ალბათ აქედან უნდა დაიწყოს ტრადიციული ეკოლოგიური ევოლუციის ანგარიში, იმიტომ რომ ესენი არიან ჩვენი უშუალო წინაპრები. მაგრამ ნეანდერტალებთან შეიძლება ქონდეთ რამე შეფერება. ჩვენ საქართველოს არქეოლოგიაში ისარჩევთ. სხვაგან ვიცით რომ ქონდათ შეფერება და გენეზისის მილოცვაც კი. მაგრამ უნდა ვთქვა რომ ნეანდერტალებს კარგი სანადირო იარაღები ჰქონდათ და თქვა ჩვენი სანადირო იარაღები მაშინდელი კიდევ არ ჯობდნენ მათ, განსხვავებული კი იყო როგორც მზადებული ტექნიკის და იგივე შუბები იყო და იგივე საჭიროა იარაღები და დიდი განსხვავება არ არის. ამიტომ როგორც ჩანს მათ უპირატესობა იყო უფრო შრომის ორგანიზაციაში ან ნადირობის ორგანიზაციაში უფრო დიდი ჯგუფები ნადირობდნენ ჯიხვის წილმა. აი ამ ნანადირებში იყო 60%-მდე, გაიზარდა ძალიან მსხვილი ნანადირები, ბიზონი, როგორც მოგახსენეთ, გარეული დროხა, ირემი, მოკლედ უკეთესი მონადირეები აღმოჩნდა. და გარდა ამისა მათი კულტურული ცხოვრება და მათი ტრადიციები ევროპულ დიდარი იყო.
აი მიჯნაზე როდესაც ძველი პალეოლითი დედაპალეოლითი და ქვის ხანა მეზოლითი მიჯნაზე უკვე ჩანს ესეთი არტეფაქტები როგორც არის თოკი ნაწილი თქვა აგრეხილი სელისა და ცხოველის ფესვისა. ეს არტეფაქტი სიმდროინდელი რასაც ახლა იქ ხედავთ აი ესა და ეს არის გეგმის ძვალი ახლა ცოტა დიდია ვირუსი არის თავი ხომ აი მასშტაბი არის პატარა ხედავთ 4 მოკლე ხაზი და 3 წინერები ხაზი დაჯგუფებული 4 და 3 და ესეთი გაბსყოლებული ბოლოებია თითო მეორე მხარეს იგივე ნახავთ ამ თვითონ დანიშნულებას დღესვე ვერ აღვახოთ არ ვიცი რიტუალურია თუ შუბზე შუბის პირის დასაცმელია თუ რა არის აქტიურობს ვირუსი ნეკანი და ეს 4 + 3 რაც მეოცით ასტროლოგია უკვე აკვირდებოდა ზეცას ეს პირველი 3 არის დიდი მნათობი ზე მთვარე და რა თქმა უნდა სისხლის ვარსკვლავი დააჩენი 4 ახალები არ ვახოთ მასალა მაგრამ ეს ეთნოგრაფიაში და ეთნობიოლოგიის კურსი და ტრადიციული სოციალური კურსი ყველაზე საინტერესო არის რომ ეს განსხვავებული ხაზების ბოლოში რომელიც შეიძლება ნიშნავს ორთავიან გვერდს. იგი ძალიან ძველი წარმოდგენებით გველი არის ორბულებოვანი. მას აქვს კეთილი საწყისი, მას აქვს ბოროტი საწყისი, ამიტომ მას უნდა მოვუწყოთ კეთილი საწყისი ჩარბოდეს მაშინ და მერე უკვე სხვა კულტების ზეგავლენის და სხვა რელიგიების ზეგავლენის თუმცა ბოროტ ძალაფიქს გველი მაშინ და ეს შემდეგ მასალაში ჩანს ეს არ გაჩვენებს არის ბრინჯაოს სამაჯურები ორთავიანი გველები არის სხვა შემკულობები და ასე ორთავიანი გველები ეს მოტივი საკმაოდ დიდხანს გრძელდებოდა და ესეც ჩვეულებრივი ამბავია გრაფიკში ტრადიციებმა რიტუალურმა პრაქტიკებმა და დიდხანს ისე შეუცენა ფორმი არ ქრება შეიძლება გახდეს სხვა რიტუალის ნაწილი დაეკვემდებაროს მაგრამ გაქრობით სულიერ თუ გაქრეს ასეთი რამე დიდი შეუძლია შემდეგ უკვე ესე იგი ამ არტეფაქტის აღმოჩენის მერე უკვე მივაწერთ თქვენ მეზოლითს ანუ სხვა ქვის ხანა ძალიან დაიხვეწა შრომისა და სანადიროა ობსიდიანისგან კეთდება მიკროლითები რომლებისგან მერე ხის სხვადასხვა დეტალებიდან ერთი შუბი შეიძლება გარკონი ჰარბონი ასე სანადიროები გაკეთდეს ეს მიკროლითები სტანდარტიზებულია რომ ერთი თუ გაფუჭდა მეორე შეიძლება შეიცვალოს ისის პირები აღარ გინახავთ მუზეუმში ძალიან დახვეწილი პროფესორი და რეალამეთი სულ ობსიდიანი ძალიან ქვის მერე უფრო მაღალ ტექნოლოგიები მასალა და რასაკვირი ვაჭრობის საგნაფი ობსიდიანი მოიპოვება თრიალეთში მესხეთში და ჯავახეთში და არ მოიპოვება დასავლეთ საქართველოში სადაც ამ გვიმეებში და იმაში აფორს ყველაფერი ზემო იმერეთის გვიმეებში ეთქობა ესეთი მიმოცვლა იყო ახლა მეზოლითის ადამიანი კიდევ სხვა რამითაც იყო განსაკუთრებული გამოვიწვია მეთქვა არტეფაქტებთან ერთად სცენარები ცოდნა იყო ძალიან კარგად დამოკიდებული მათ შორის სამყურო მიზნებითაც ეზიდებოდნენ ქონეებში მქონდათ სცენარი საფრთხე სცენარებზე არის იდენტიფიცირებული და მათ დღეს სამყურო დაუშვება შეიძლება იმის აღდგენას თუ რატო ხდება კურსის დაავადებები ახსნა შეიძლება რა პარაზიტები ახსნა ძალიან და მეზოლითი უკვე გაჩნდა მშვილდი ესეც კომპოზიტორი რამოდენიმე დეტალი შემოგვიყვება იყო ლექსოს საგანი ვიცი რომ ძალიან ძლიერი იყო დავწეს ქცეულებრივი ნაპირობა და მეზოლითის ადამიანი დატოვა დავწე ნაზირები დიდი კვალი ამბობს
როგორც ჩანს რიტუალური მნიშვნელობა ჰქონდა და არა ეკონომიკური მნიშვნელობა. ამას რაღაც სიმპტომატურად ემთხვევა ის, რომ ესეც ლექსოსთან ვიცი, რომ მეზოლითში გაწყდა გაიყო ორ სუბპოპულაციად დათვი, ჩვენი დათვი, ჩრდილოეთის სუბპოპულაცია, ანუ დიდი კავკასიონის სუბპოპულაცია და მცირე კავკასიონის, ანუ სამხრეთის სუბპოპულაცია. როგორც ჩანს, ბარი დაიკავა ადამიანმა და ესენი კონკურენტულად ისე შეავიწროვა, რომ შეწყდა მათ შორის გენების მეოწვა ამ ორ სუბპოპულაციას შორის. დღესაც კი დათვი ძალიან რაღაც განსაკუთრებული განაპირობებით იქნება და განსაკუთრებული დაბირობის მონადირის ოსტატობის დამადასტურებელი ფაქტია. აი ასეთი ვითარება იყო. ერთი ძალიან დიდი წინსვლა კიდე შეიძლება ეთქვა თავისუფლად არის ის, რომ მათ დატოვეს პეტროგლიფები. ეს კიდე იმითაც არის საინტერესო, რომ ჩვენ ქვეყნებში მხატვრობა არ არის. რამ ბევრ სხვა ქვეყანაში სადაც კი ხოვია ის ხალხი ადამიანი, მხატვრობები არის, ხო? ხელით ანაბეჭდები გნებავთ, ნადირობის სცენები გნებავთ, რაღაცა. ჩვენმა მეზოლითის ადამიანმა ეს კვალი დატოვა კლდეებზე. და ამ კლდეებზე ამოკვეთით აი აქ ხედავთ. და ფილტვით მონადირე. სულ ნადირობის სცენა. თავარი სკოლი სანადირო ობიექტი არის ირემი. არა მარტო შვილის ნადირობა, აი ხედავთ ბაზეშია დაახლოებით. ეს როგორც ჩანს სქემი დარო. აი პატარა ცხოველებიც არიან. ახალგაზრდა გაშიერებული არის ხედავთ. აი ხედავთ როგორც მაკე ცხოველი საფსანიშნავად არის და იგი მათ უკვე დააკარგათ იცოდნენ მათი გარემო. რაცხოველებს უნანებერია მათი ზოოლოგიური ცოდნა, ასე ვთქვათ, პრაქტიკული ცოდნა საკმაოდ კარგი იყო. და ეს დაეთმოქმედება დემოგრაფიას, ისინი განსახლდნენ არა მარტო ზემოიმერეთის გომეში დატოვის კვალი, არამედ რეალეთის გომეში დატოვის კვალი. თავარი ის არის ეს ტრადიცია პეტროგლიფები გრძელდება სხვა ეპოქებში, შემდეგ თითქმის შუაბრინჯაოს ხანამდე არის. და ისევ ნადირობის სცენები რჩება, ამას შეიძლება ცალკე ვილაპარაკოთ. ეს უბრალოდ მეტყველებს საინტერესოდ რაც დაკარგო ესე იოლად არ ხდება. რიტუალში შედახული ცოდნა, კოდირებული ცოდნა. რიტუალი იმეორებს ისაც უნდა გააკეთოს ადამიანმა სანადიროს უწავა. ეს მესე ასეთაც ნეოლიკური კოდირება მაშინ ამ ცოდნის რომელიც მაშინ თერაპია უფრო დამწერლობა არ არსებობდა. და ეს დიდხანს გრძელდებოდა, თუმცა მაშინ ეკონომიკური მნიშვნელობა ნადირობის დაიწყო. არა, მაინც რიტუალურ ისტორიაში შემორჩა და გაადიცხა ძველი. ეხლა ამ ყოფაში ვარ მეზოლითში, დაახლოებით 9000 წლის წინ და შემოვიდნენ მიწათმოქმედი. შემოვიდნენ ისინი წინააღმდეგ. სადაც 3000 წლის წინ დაიწყო მიწათმოქმედების განვითარება. რატო ეს გვიან საინტერესო? ჩვენ ვართ ამ ნოყიერი ნაყოფიერი ნამგლის თითქმის უშუალო მეზობლები ვართ. აი ეს მთები ყავს სომხეთის მთიანი. აი ეს მთები რომლებიც ყავს ნაყოფიერი ნამგლისგან და 3000 წელი კი ბუნ. ეს მაშინ არ იყო ერთი კლიმატი. ამდგარი სიოდა და ეს თოვლები უყველებები დაფარული კი არა ეს ასეც არის პალეოკლიმატის რეკონსტრუქციის აჩვენებენ და 9000 წლის წინ დაახლოებით 1000 წლის წინ უკვე დაბა თავაზო მიიღო ის მოხაზულობა რაც დღესა და როგორც ჩანს კონტაქტი შედგა მაშინ პირველი და შემოვიდა უკვე სრული პაკეტი მიწათმოქმედების
პრობლემები, რომელზეც მარინამ მოგახსენეთ უკვე საკმაოდ წვრილად, ამიტომ მე ვისარგებლებ ამ აღარ გავიმეორე, პრობლემების დიდი სპექტრი, კი არა, მცენარეული საერთოდ, თავისი ვაზით, არა, ვაზი ჩვენ ვიპოვეთ ბოდიში, მარცვლეული ძირთა და 4-ივე მაშინდელი შინაური ცხოველი, ისე ცხვარი, თხა, როხა და ხორი. მარენ იმასაც ვიტყვით, რომ წინა აზიას უფრო იული კონტაქტი ჰქონდა ჩრდილოეთ კავკასიასთან, ვიდრე ჩვენ. და ჩვენ კიდე არც ისე იული კონტაქტი ჰქონდა ჩრდილოეთ კავკასიასთან. ძალიან განსხვავებული კულტურებია და აღსული ეკოლოგიურად განსხვავებულია და უფრო მეტი კვალი წინა აზიის არის ჩრდილოეთ კავკასიაში ვიდრე ჩვენთან. თან შეყონდა როგორც ხედავთ. მიწათმოქმედების შემოსვლა, რო შემოვიდნენ დასახლდნენ ჩულავერის და ქვემო ქართლში, სადაც ველურად ხარობდა ეს მარცვლოვნები, მოყვანასები ჩულები. თორე ისე უფრო ნაყოფიერება, უფრო მოდიანი მიწებია ჩრდილოეთ კავკასიიდან. გადავიდა ეს მიწათმოქმედება დასავლეთ საქართველოში, მაგრამ დიდად ფეხი ვერ მოიკიდა იმ კუთხით ამას, რომ ჩანს მხოლოდ ფეტვისა და სელის მოყვანა. კვალი, რა თქმა უნდა, სოფლები და ისე იყო, ჩანს აცխის მაგვარი ნაგებობის კვალი. არავითარი კვალი ესაკუთრება. არ ჩანს ნეოლითში და ენეოლითში. არავითარი კვალი ხდება. იმიტომ რომ ისეთი ძლიერია, ისეთი აქტიურია, რომ აქ დავარგულების გამოტაცება და ქვის იარაღების დავარგულების შინაარსება ძალიან ძნელია. ისედაც აღმოსავლეთ საქართველოში კი ქვის იარაღი ძალიან ზედაპირული მიწათმოქმედება და დიდად მოსავლიანი არის. საკონელიც საიალაღო კი დაყავდა საკუთრება, მაგრამ შეუხარ დაყავდა. სოფლების გარშემო იყო და წინახული დიდი ნაწილი დამთავრდა საკონელის შენახვა სჭირდებოდა. ასეთაც საკმაოდ დაბალ ეფექტიანი, მაგრამ მაინც უკვე სრულფასოვანი მიწათმოქმედება იყო. ეს მრავალი სიტყვის 4,000 თუ 5,000 წლის მანძილზე ეს ტექნოლოგიები იხვეწებოდა ენეოლითი ბუნებრივად ნეოლითი ახალი კითხვა. ბუნებრივად გადავიდა ენეოლითში, ანუ სპილენძის ხანაში, მაგრამ იარაღის ქვის ეს კიდე მაინც სპილენძზე მხოლოდ სამკაულებლად გამოიყენებოდა, ისიც ფიქნაბადი და არადნოსენგი. მაგრამ ამ ტრანსფერულ ცოდნას ევოლუციაზე მეტყველებს ის, რომ ისინი განსახდნენ სხვადასხვა პირობებში, ავიდნენ მაღალ მთაში. გამოიყვანეს სხვადასხვა ჯიშები, ხორბლის, ადგილობრივი ჯიში არ არის სწორი სიტუაცია ამ შემთხვევაში, მაგრამ ადგილობრივი მარცვლეული. და ასე თუ ისე საკმაოდ კარგად ცხოვრობდნენ. აგვიტოვეს სხვადასხვა მასალა არქეოლოგიური, საიდან გვიწვევა ეს ფიგურინები, ნეოლითის ეპოქიდან მოსული, რომელიც ხალხს გამოსახავს და ხალხს უსვამს მის შვილიანობას. რომ მას შეუძლია შობა, რომ შეუძლია მოხდეს ნაყოფიერი შვილი, ეს არის მათი თაყვანისმცემლის საკითხი. როგორც მათი და მე რაღაც უცნაური ამბავი მოხდა დემოგრაფიული კრიზისი გაქნა. არ ჩანს კვალი, არ არის ტყის შემოსება, არ ჩანს კვალი, არ კლიმატის შეცვლა, არ ჩანს კვალი, არ ეპიდემია, არ ჩანს კვალი, არ რაღაცა ესეთი კატასტროფა, ამას აყრდები. ორგანიზებულად აიყარენ და წავიდნენ. ეს მარტო საქართველოში არ მოხდა, არამედ მეზობელ ქვეყნებში, ანატოლიაში, შემოსულ ბალკანებში, სადაც კი ეს ევოლუციის კულტურები კარგად განვითარებული. მოკლედ ეს აუხსნელი ამბავი. ერთადერთი ახსნა, რომელიც შეიძლება მოეძებნოს ჩვენთვის არის საყურებლო ტრადიციული ეკოლოგიური კონფერენციის, რომ მამაკაცება აღმოაჩინეს გამანაყოფიერებული როლი და შეეცინონ თავის ასე ვთქვათ მართვას, ტომების მართვას. და ამას მოყვა კონფლიქტი და
დემოგრაფიული კრიზისი, მაგრამ როგორ რა მექანიზმით ამის წარმოქმნა ძალიან ძნელია. სხვა ახსნა საერთოდ ძნელია. ყურძენზე ორ სიტყვას ვიტყვი, რა თქმა უნდა, ვინოს აყენებდნენ, ეს ძალიან კარგად დასაბუთებული, მაგრამ არ გვაქვს ცევრები, არ გვაქვს საკმარისი რესურსები და არ მარხავდნენ ამას მიწაში და არ არის მარმი. არც ვენახები არ. ეს იმას ნიშნავს, რომ იყო ჯერ მხოლოდ პროტოდიაგნოსტიკაცია, ველურად მზარდ სცენარებს უვლიდნენ, შეიძლება კონკურენტებს დაცინებენ გარშემო ასხავდნენ კიდევაც და მე იქიდან ასე თქვა გაპიროვნებული იყო, როგორც დღეს არის ჩვენთან. ტყეში პანტა, ეს იმის პანტა, სახელმწიფო თქვენ, ეს ამ პანტა და ეს თორსა მოსავალი და ის აკრეფდა. როგორც ჩანს, ქალები იყვნენ, ის აღმოაჩინეს ვინის აფრობელად ისებები და ეკენდნენ რიტუალებში. ეს იყო ალბათ საიდუმლო. იმიტომ რომ მასშტაბი ვინის წარმოების ძალიან შეზღუდულია და მხოლოდ რიტუალურ გამოყენებას უჩვენებს. ნუ მე არქეოლოგების და ეთნოგრაფების გასწავლებით მეც ვერაფერს ვერ ვიცი. ირმის რატომღაც პეტროგლიფების ტრადიცია გრძელდება და ირმებმა გადავინაცვლეს უკვე კერამიკაზე, ეს ირმები კერამიკაზე. მოკლედ, დემოგრაფიული კრიზისი ძალიან დიდხანს გრძელდა, თითქმის 1000 წელი. ენეოლითის დასახლება დაიცალა. მე ისევ ნელ-ნელა შეივსო დასახლება და ესენი უკვე იყვნენ ადრევრინდეოს ხალხი, რომელიც ახალგაზრდების მარიამის ენაემები ეს არის ეგრეთ წოდებული მყარარახის ტრადიციების მასალა. ბევრი რამე მსგავსი ენეოლითის ტომებისა და ბევრი რამე განსხვავებული. მსგავსი იყო მეორე. იგივე ცხოველები, იგივე სცენარები შეიმჩნევა. იქით არანაირი პროგრესი არ იქნება, გარდა იმისა, რომ ალბათ ნახოთ ადგილობრივი. ყურძენი და ღვინო ისევ იწურება და ისევ როგორც ჩანს შეზღუდული მასშტაბით. არ ჩანს. მარნები არ, ქვევრები ჩანს მხოლოდ აი პატარა დოქტორები მომეწონა. ღვინოს დააყენებდნენ და ზაფხულამდე ალბათ იხარჯებოდა ეს ღვინო და ზაფხულში შემოდგომაზე ხელახლა აყენებდნენ. მაგრამ დიდი განსხვავება ეს არის, რომ აშკარად პატრიარქატია, იმიტომ რომ გაჩნდა ფიგურები ახლა აღარ არის გამოსახული, მაგრამ გაჩნდა ფიგურები. აი საქარჩემს ავტოფოროთ ირმებს ყველგან აქვს ძალიან დიდი ფალოსი. და გაჩნდა პატარა ფიგურები, როგორც მამაკაცების და ისინი დიდი ფალოსი. ფალოსის კუთხა. მაგრამ ესენი უკვე ცეცხლ დაყოლებული და მათი წარმოდგენა ნაყოფიერება და შეიცვალა. თავს უნდა თალური საწყისი, მამაკაცური საწყისი უკვე იციან. მათი შეერთების საოცრებულობა იციან და დაყოფილ ვაკიდან მოდის იციან. მაგრამ მათ წარმოდგენაში ეს არის შეურიგებელი საწყისი, თალური აბსოლუტური ეთყობა ეს ძველი კონფლიქტი. რაღაცნაირად შემოჭამ ხსიერებას და ვინც არ იგებს ამ როლს, არის ნაყოფი. ნაყოფი ამ ადრებრინჯაოს ხანის ტომებში იყო ცეცხლი. აი ესეთი კერები იყო, რომელსაც შვერილები აქვს, ეს შვერილები ადრე ამ შვერილებს ჰქონდათ ესადგრების ფორმა, აი ესეთი, რომელიც ხებით და შვერილები აქვს, ეს ფალოსის ხარისხის უკავშირდება. ფალოსის არის ამაზე იქაც ლაპარაკი შეიძლება ამბინდა. მოკლედ აღმოაჩინეს განაყოფიერების საიტი და მათი ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნა ძალიან გამოდრდა. ფესვასაც აი ესეთ განაყოფიერების რიტუალად აქცევენ, თუმცა ნადირობის რიტუალები გრძელდება, ეს გათხრებით ამას ძალიან კარგად აჩვენებენ, თუმცა აღარ ნადირობს. ეკონომიკური მნიშვნელობა ნადირობა დაკარგა, მაგრამ ამ ადრებრინჯაოს ადამიანები აგრძელებს ნადირობას. ისე როგორც ნადირობაზე ლოცვას რიტუალებს შეეხება, აგრძელებს პეტროგლიფებზე გამოხატოს, თუმცა უკვე ძალიან სქემატურად და მეტი რა გითხრათ, აბა, დღესაც შემონახულია ცეცხლი. მაგალითად, კვირია, რომელიც ჩვენ ფოლკლორში ძალიან კარგად არის შემონახული ტაში,
ისიც ცეცხლის გვერდია, ესე აქედან მოდის. ეს ცეცხლი ასე ვთქვათ, თვის რისხვათია. სიკეთესაც მიეჩნია, თვის რისხვათაც. თუ ხანძარი მოხდა, ნიშნავს, რომ დაისაჯული რაღაცის გამო და ნახანძრაზე აღარ შენდება. თაში ეხლა შენარჩუნებული ეს წესი ნახანძრაზე სახლი აღარ შენდება და აღარ. აქეთ ხედავთ ბრინჯაოს უკვე. თავარი დამაუწყდა მეთქვა. ადრე ბრინჯაოს ადამიანი სამუშაო იარაღები, სამიწათმოქმედო იარაღები ჯერ კიდე თვისა. თითქმის 80-90% ჯერ კიდე თვისა. ბრინჯაო აი რაღაც განსაკუთრებული იარაღებია, სასხლავი, ნამკლები და ესეთი გამოსწორება. ადრე ბრინჯაოს იარაღი კარგად არის. ხელსაწყო. მაგრამ მე ეს არის პოლიფური ცულები, რომელიც უკვე შეնում ბრინჯაოში და განსაკუთრებით ბრინჯაოში დავავიდა, რომელსაც განსხვავია საქართველო და ამერიკის აღავილაპარაკე, უბრალოდ გავავახლით. ირმებია გამოსახული. ანუ ირმის კურსი ხელდება. მაგრამ შაბრინჯაოს ხანაში ეთყობა ამ ბრინჯაოს იარაღებმა მეტი ნაყოფიერება, მეტი მოსავლიანობა მოიტანეს და ოხრა ქონებრივი დიფერენციაცია, გამოვიდა დაწინაურებული ოჯახები, ალბათ ბელადები, რომელმაც აიშენეს დიდი აკლდამები ყორღანების სახით. მათ დაკრძალულ სამარხებში ძალიან დიდრული ინვენტარია, ნანახი ზოგში თუ გაზაფხული არის, იქამდე 4 თვალაც კი არის ჩატანებული იქა. ძალიან ბევრი ბრინჯაოს ნივთი, ძალიან ბევრი ოქროს ნივთი, შემდეგი სლაიდზე ნახავთ თრიალეთის თას, ოქროსაც არა ვერცხლისას, სადაც გამოსახულია ეს მაშინური კურსები და რომ უშუალოდ ირმის რქებს მაგიური ძალა აქვს და ეს უკავშირდება წინა აზიიდან შემოსულ ხის კულტს. ცეცხლის კულტი ითვლება ხის კულტი. სიცოცხლესა და ნაყოფიერების ხის კულტი, რომელიც ჯერ ადგილობრივი მენეჯ ერწყმის და შემდეგ ყველაფერს იკვებება. აი ეს არის ეხლა ამაზე კარგად არ ჩანს, მაგრამ ირემის ამისკებით ჩანს. აქ არის გამოსახული რიტუალი, სადაც ბოძყაც ჩანს და ასე ვთქვათ, სარიტუალო სასმელის დალევაც და ასე შემდეგ. ეს კი არის ვაზი. გვიან ბრინჯაოს მერე განვითარდა უკვე ვენახევრებს, მაგრამ აქ საკმაოდ დიდი გარდატეხა მოხდა, სანამ ვენახევრება დაიწყო მასშტაბიანი მეღვინეობა, აცივდა საქართველოში და გაშრა იქ. აი ამ ტრადიციულმა მეურნეობამ დაკარგა მოსავალი. იმ მეურნეობამ, რომელიც ჯერ კიდე ნეოლითის ხანიდან მოდის, დიდი ცვლილება არ გაქვს. დაკარგა, იმიტომ რომ ზედაპირულია ეს. არც იწვება, არც არაფერი. გამოიწვია ამან რა თქმა უნდა კრიზისი. კრიზისი გამოიხატა იმაში, რომ აი ესეთი ძირფასი ნივთები გაქრა, მაღალ ხატრული ხელოსნობის ნიმუშები გაქრა, მაგრამ ამ კრიზისმა ასევე გამოიწვია ასე ვთქვათ, გარღვევების ვარსა. ეს დაემთხვა ცხენის შემოსვლა. ცხენის შემოსვლა იმით არის მნიშვნელოვანი, რომ გაადვილდა მოძრაობა და აიყარა ეს ხალხი განსახლა მთელ საქართველოში. ეს გვიან ბრინჯაოს მოხდა საქართველოს იმ ტერიტორიის დასახლება, რომელიც დღესაც ხვედავს თაში. თაში მათ აი ამ საფუძვლების დაკარგვას და კრიზისს ესეთი პასუხი მოეძებნა. საიალაღო მესაქონლე. აღავდათ ალკოსადორებს ზაფხულში და ჩამოყრობთ დაბლა სამს. რითაც რა თქმა უნდა გაიზარდა მესაქონლეობის პროდუქტიულობა და უფრო მეტი ხალხის შენახვა შეიძლება და ხალხმა დაიწყო განავლება თაში. ბარში სხვანაირი იყო. ბარელებმა დაიწყეს დასახლება ისეთ ადგილებში, სადაც წყაროწყლები იყო, პატარა მდინარეები და შეიძლებოდა მარტივი საწვავი სისტემების მოწყობა ისე, რომ ერთი სოფლის ძალები შესაძლებელი ყოფილიყო მისი
გამოყენება და არა მარტო გაყვანა, ამას მოყვა არ ვიცი რა მექანიზმი, მიწაზე კერძო საკუთრება, უბრალოდ ვენახების გაშენება. და ვენახმა, ანუ ვაზმა აიღო თავის თავზე დაყოფიერებითა და ხის ფუნქციები და შემდეგ როდესაც ქრისტიანობა შემოვიდა, არ დაკარგა ეს ფუნქციები, არამედ შეეცვალა ქრისტიანობა, დღეს ეკლესიას ვერ ნახავთ, რომ მასზე არ იყოს აი ეს ცხოველიდან ეს ვაზის გამოსახულება და ეს ძალიან დიდი ტრადიცია. მარტო ვაზი არ არის რა თქმა უნდა, ავანესენი ობიექტი ნებისმიერი ლამაზი შეიძლება ყოფილიყო, ადრე ალვის ხე იყო ძალიან. წარმოიდგინე, მე ალვის ხეზე გავხდი. ორდენი ალვის ხე რატო შეიძლება ამაზე ვიჩვენოთ, ალვის ხე არის ინდიკატორი ნოყიერი მიწის თქვა. და ეს მათთვის ნიშანი იყო, კეთილი ნიშანი იყო. მოდრა მიგრანტი ხალხისთვის რო აქ დაეცა. აქ დაეშენებინა თავის სოფელი და ეს ამ ხრივ შეიძლება აღვას დასაკუთრებული ისტორია. აი კიდევ ერთი მაშინდელი ტრადიცია შემორჩენილი ეს არის ალვის ხე, რომელსაც ეს მაშინ ხასურზე ბევრი სიმბოლო ეკლესიის შენახავთ, დღეს ვერ ნახავთ. ეკლესია სულწმენად მიაჩნია. ეს არის ვაზი, ამაზე დაუბრუნდები სად არის ეს ვაზი და რატო აქა. დაახლოებით 3000 წლის წინ გვიან ბრინჯაოს მიწურულს და შეიძლება ადრე იმის დასაწყისში საბოლოოდ ჩამოყალიბდა ტრადიციული მეურნეობა, რომელსაც ეს ხედავს და რომელსაც ეს ანუ რა სცენარები მოყავთ, რა ცხოველია, ინახავენ, რა მოყიდა, წყავენ თუ პირიქით. დასავლეთ საქართველოში უნდა ვთქვა, რომ შუა ბრინჯაოს ხანაში უცებ განვითარდა პროტოკოლური კულტურა ძალიან განვითარდა. ბრინჯაოს მეტალურგია ამ იარაღის ბრინჯაოს იარაღის შეარაღებულმა შეძლებს უკვე ძალიან ბევრი სავარცხლურების გაწმენდა. ცეცხლის გამოყენება დაიწყეს, ის ციფრული შეცვალა ბურთნარმა და უკვე სრულფასოვანი მიწათმოქმედება დაიწყო ისეთი დასავლეთ საქართველოს, რომელსაც ხედავთ აღმოსავლეთ საქართველოს. და ეს ახლა რასაც ხედავთ ბარში, აღმოსავლეთ საქართველოს ბარში. სარწყავი მიწათმოქმედება დასავლეთ საქართველოში გვაქვს წყლის სადრენაჟი, ვიღაცას არხები ვიღაც გაყავთ, როგორც ერთ-ერთი წყლის მომწიფება და არა. შუა ზღვაში ის ფერდობებზე გვაქვს შერეული, ხანსაც ფანილწყავი, იმიტომ რომ სინოტივე საკმაოდ მაღალია და შეიძლება ბურთყავი მიწათმოქმედება და დაში გვაქვს აი ეს საიალაღო მიწათმოქმედება. ეს არის დღეს რაც ჩანს. ეს ჩამოყალიბდა 3000 წელს. 3000 წელია ეს უცვლელია. 3000 წელია ეს შევიდა ასე ვთქვათ სტაბილურ ფაზაში. მართალია დაემატა სხვადასხვა ცხოველი, ძირი იქნება, ხმეჩი იქნება, ფენველი იქნება, სიმინდი, კარტოფილი, მაგრამ სურათი ამით არ შეცვლილა, ეს ისე სურათ ხედავთ. ეს ტრადიციები გამძლეა და მდგრადი. მდგრადი განვითარების პროცესი ეს არის უაღრესად მოვლენა. არა მარტო იმიტომ, რომ ეს 3000 წელი გრძელდება და არის და უძლებს დროებით ათბობებს, დროებით გამყინვარებას, არის მცირე განხორციელებები და რომაული პერიოდი დათბობა იყო, შემდეგ საუკუნეების დათბობა იყო. მერე ისევ მცირე გამყინვარება. ყველაფერი ამასთან ადაპტირება მოახერხა. შემოსევებს გაუძლია. და რაც თავარია, პირობების მრავალწლობა. ჭარბი ტენიდან ტენის დეფიციტამდე პლუს ამას სხვადასხვა გარდამავალი ზომიერი ტიპის კლიმატი, კლად ალპური ტიპის, სუბალპური ტიპის კლიმატი. ყველგან აი რაღაცა ვარიანტი ჩვენი აი ამ ტრადიციული
მეორდეობისა მოქმედებს, რომელიც ბუნებასთან ის როტაცია გნებავს, ის კონსერვაცია გნებავს, საზოვრების კონსერვაცია გნებავს, აგებების კონსერვაცია გნებავს, ყველაფერი ეს ძალიან ბალანსია ერთმანეთთან და ეს ტრადიციები ინახება, ვიდრე არ ჩამოყალიბდა ქართული სახელმწიფოები და არ დაიწყეს ჩაწერა ყველაფრის ამის და ანუ არ დაიწყო მეცნიერება. აი აქ ჯობს დავამთავრო, მხოლოდ ვიტყვი იმას, რომ ამ ტრადიციამ მოიტანა ვაზის კულტი საქართველოს, რომელიც შეერწყა ქრისტიანობა, დღეს არის ოჯახის სალოცავი არის, მაგრამ იმიტომ ეს ვასწავლეთ. იმდენად ძლიერია ქართული იდენტობაში ვაზის კულტი, რომ ვაზის წილი ეს ასეთ რამეს ხედავთ, ეს არის ვაჟებს-შევიძას. რომელზედაც ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გამზრდელი. ერთ-ერთი ცენტრალური. ეს არის არქივი, აქ არის სამედიცინო ინსტიტუტი, აქ არის სამინისტროები, აქ არის რესპუბლიკური საავადმყოფო, სხვადასხვა უწყებების სათავო, ასე ვთქვათ, ოფისები და ასე შემდეგ. აქაც კი ასეთ მოვლენას ხედავთ, რომელსაც ძალზე არის აყვანი, აქ მესამე სართულზე აყვანი. ეს არის აბაშიძის ქუჩა, აქ მეხუთე სართულამდე აყვანილი. თუ დააკვირდებით, ასეთ რამე თელფილში. მეშვიდე სართულამდე მინახავს დასული ვაზი, ახლა ქუჩაზე და დავინახე, რომ ფოტოაპარატი აქვს. არის ეს სმარტფონები რო სურათი გააჩნია. მეორე ფაქტი ამასთან დაკავშირებული ფაქტია, დასავლეთ საქართველოს ვარში კურდენი კარგი არ მოდის. მაინც გლეხი აშენებს ვაზს, ჩურს აგდებს მეტაში, როცულობს მასზე და აყენებს ღვინოს. რომელიც აშენელი ღვინო, მაგრამ ტრადიციას ვერ ღამს. ეს მისი იდენტობა არ შეიძლება. თუ ქართველი არ ღვინოს უნდა ედგას ჩურს. არ ქვევში, არ ისტორია. და აჰა, კიდევ ერთი გამოხატულება ამისი, ძეგლი არ ვიცი სად. სახელმწიფო ეხლა გამიჩნდება ამისმოძებნა. გამახსენდა ეგ რა. ლეჟელის ქუჩა. თავადის ძეგლი. ესეც გვენეს კულტის ცენტრია დამოკიდებული. ეს კი არის ეს ტრადიცია, რომელსაც ქვია ხვის ტრადიციული ხნა, ოღონდ რა თქმა უნდა არატრადიციული მასალა. კინის არის ეს სახნისი და არა ხის. ხის სახნისები თუ გინდათ ნახოთ, არინას აქვს ძალიან კაი სურათი ჩამოტანილი ლეჩხუმიდან. ეს ხარებით იქნებოდა, ეხლა ეს კარტოფილისთვის ხნავს. ადრე 50 წუთი თერისთვის ხნავდა, თუ შეჭრდა. ეს თქმა უნდა, ჯერ კიდევ შემოჩენილი ტრადიცია. იგი პირველი ფაზა ევოლუციის იყო, გროვდებოდა ხოლმე. 3000 წლის წინ დაგროვების ფაზა უკვე დასრულებულია და იწყება მისი შენარჩუნების ფაზა. სტაბილური ფაზა, რომელიც გასული საუკუნის 50-დან 60 წლებამდე ასე თუ ისე გრძელდებოდა. კიდევ კარგი ეთნოგრაფებმა დიდი მასალა შეძლეს და დაახლა. ეს ვარ კლების ფაზა. ის ხალხი, ვინც ამ ტრადიციულ მეურნეობას ეწეოდა, კლებულობს, სოფლები იცლება. ამიტომ რა არის ჩვენი ამოცანა? ეს არის კონსერვაციის ამოცანის წინასწარ. პირველი ღონისძიება რაც ჩაწერა, მეორე ღონისძიება არის აი ამ გენოფონდის რაღაცნაირად შენარჩუნება, გნებავ მერული წყლის, გნებავ აი ხორბლებისა, რომელზეც მაინანი ძალიან ასე ვთქვათ, დაწვრილებით ინფორმაცია მოგვეწოდა. და მესამე ფაზა არის რაღაცა ტურისტული სხვა ესეთი აქტივობები, რომელიც ხანგრძლივი იქნება, რომელიც აი ამ ტრადიციების არა მარტო შენარჩუნებას, არამედ აღდგენას შეუძლებს და აი ამ მოუძებნის ადგილს და ნიშას ჩვენ ტრადიციულ გენოფონდს და აი ეს არის ჩემი ასე ვთქვათ, ტრადიციული ფორმა. ასე რომ თქო რამე კითხვა გეკნევათ ვისაუბროთ.
დიდი მადლობა ბატონო ზაზა. თუ არის კითხვები, გთხოვთ, აქტიუროთ. ზაზა დიდი მადლობა და ბოდიში მე საათი ამერია, რატომღაც 4-ზე მეგონა რომ იწყება და არა უშავს თურმე ჩაწერილ ჩაწერას ვნახავ აუცილებლად, აჰა. თუ ის არის აქვია ჯერ მორცხობას აქვს ადგილი და ჯერ კითხვების თემასთან დაკავშირებით მე მაქვს მაშინ რამოდენიმე კითხვა იმით დავიწყოთ ხო და შესაბამისად მე იმაში მივიზავთ რა ქვია გავხურდებით ასე ვთქვა. ესე იგი პირველი კითხვა მაქვს ესეთი ეს თქვენ თქვით ერექტუსების იმაზე რა ქვია ცოდნაზე ხო რაღაც ცოდნის არსებობაზე და აქ ეს ცოდნა, ანუ ჩვენ საიდან ვიცით, რომ რამე სიტუაციაზე ნამარხებში არის ნაპოვნი ეს საკითხი თუ ერექტუსებს ჰქონდა თითქმის რავი ნახევარი ზომის ტვინი, ხო რა, ვიდრე რომ თანამედროვე ადამიანს აქვს და მოცულობის უფრო სწორედ. ძალიან საინტერესო საკითხია ბოდიში. ეხლა იმით დავიწყებ, რომ ნავარხი ასალის ცოდნა ძალიან უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება. ეთნოგრაფები იწერენ ყველაფერს. ხრება ეს წყარო. ეთნოგრაფიული ჩანაწერები წყარო ხრება. მაგრამ ახლა არქეოლოგიური მასალა მე პირიქით გროვდება მეტი განზოგადების საშუალებას გაძლევს და თუ ჩვენ მოვახერხოთ რაღაც ისეთ მოდელების შექმნას, რომლებსაც კარგად თავსახად დავაკავშირებთ ნამარხ მასალას ეთნოგრაფიული ინტერპრეტაციებთან, მაშინ ასე ვთქვათ, ან რეკონსტრუქცია თავსხმის და საკმაოდ გააძლიერებს. რაც შეეხება ერექტუსებს, ეს ზვანეთის ერექტუსი რომ ვიცით, როგორები არიან, ეს არის უბრალოდ მართლა იღბალი. იმიტომ იმათვის არის ჩვენ ისინი მეწყერმა ჩაიტანა და განამარხა. იმიტომ არის ეს შენახული, თორე ეს მომთაბარე ხალხი ატოლს ხო. როგორც მოგახსენეთ, დადიან, ერთად ვიქნათ რა შედებიან და ამით ის კვალი ხრება არქეოლოგი რომ მიდის დააძნელია რამის პოვნა. კანტი კუნტად რაღაცა გატეხი შეიძლება იყოს და ძალიან დიდი პროფესიონალი უნდა იყოს. არქეოლოგი რო ეს გატეხილი ქვა ამოიცნოს და ეს არის არტეფაქტი და არა უბრალოდ გატეხილი. არა და მათი იარაღები ეგ იყო, მეტი არა გატეხილი ქვა იყო, დაუმუშავებელი. ხო ვიცით როგორი ქონდა თავისუფალი ზომა, 600 600 კუბი. თითქმის ესა. შიმპანზის ისტორია მეტია. ეს იყო ყველაზე არქაული ერექტუსი, რომელიც არსებობდა ყველაზე ძველი. მაგრამ მოგითხარ, 1,5 მილიონი წელი ხდებოდა ევოლუცია და გაიხვიჭა. რაც პირველ რიგში დაიწყო იარაღით, აი სკუდაროს ისო ვახსენე. გვერდ. იქ არის ამოგებული ერექტუსების იარაღი, რომელიც ბევრად დახვეწილია და ის მიუთითებს. სანადიროდ გამოდგება, ჩუბისპირად გამოდგება, სასწორად გამოდგება. და ნადირის დასაჩერხადაც გამოდგება. თორე ის ქვები რაც ამ ძველებს აქვს, არა, ძვლისგან ხორცის ასაფხეთაც უფრო გამოდგება, ვიდრე სხვა რამეთი, რაც ალბათ უფრო ის არის. ლეშის გამოყენება უფრო მიუთითებს, ვიდრე ნადირს. მაგრამ ესენი ტყისა და ველის ეკოტონში ცხოვრობდნენ, ამიტომ ნაცვლოვან მასალაში ყველანაირი ცხოვრობდნენ ტყისაც არის და ისაც არის, მაგრამ აი იცით 9 გრამცენარულ ეფედრას და სხვა ორაგინაციების გავრცელებას იწვევს, აი მათი სადგომების გარშემო ჩანს არქეოლოგიური მასალა. გეოდეზიოლოგიური ჩათვლით. პალინოლოგიური მით თუ ო პალინოლოგიურიც და არის კიდე ფიტოლითები არის გაკოებული სცენარები უშუალოდ. აქედან შესაძლოა ბორაგინაცები არ ვიცი თავად გაუჯახია. ძალიან იმიტომ ესენი ინტენსიურად ხდება ძირფან. ძალიან საერთო ცეცხლის გამოყენება განსაკუთრებით ადრეული ერექტუსების გამო, იმიტომ რომ არ ჩანს ეს სკოლი არანაირი, მაგრამ მეორე ცივოდა გასულდა ზამთარში უმეტეს ცივოდა. ერთადერთი გამოსავალი რაც მე მომდის თავში არის რომ სადღაც ნახე იაპონელი მაკაკები იწყდნენ ცხელ წყაროში, ვეჟაში. მაშინ ვულკანური
ტერიტორიაზე ცხოვრობენ, შეიძლება ბევრი იყოს წელი წლები ან თვილი მღვიმეები და ეკაბარები. თავს დამტკიცი და სიძრაო. უცოცხლოდ როგორ გადალებენ ძალზე გაიგო. მაგრამ ახლა სამწუხაროდ თვითონ აერეთუსები ჩონჩხები არ მოიპოვება, იმიტომ რომ ეს სანადირო საფუძვი. მღვიმე იქ ვიწვალებული და ისინი არ არის. არც გონდა და მართოს დამარხოს ტრადიცია არის. ასე რომ გამოდენა თავის გალაპონად არ ვიცი. ექსტრაპოლაციას გავაკეთებ სხვა ქვეყნებთან. მაგრამ ესე და იერარქიის შეხედავთ, ხედავთ რომ აშკარად პროგრესია. გასაგებია, მადლობა კიდე აბა ჯერ ვინმე სხვა რა გკითხვა თუ მე ბევრი კითხვები თუ ვინმეს შეაურები ახსოვს. ესე იგი, მეორე საკითხი არის, რამოდენიმე კრიზისი ახსენეთ თქვენ, ხო? ენეოლითის კრიზისი იყო ერთი, როდესაც პოპულაცია ადამიანების უკვე ჰომო საპიენსების ასე ვთქვათ. დემოგრაფიული კრიზისი. ხო, რომ ენეოლითში იყო, რომ თუ სწორად მახსოვს ხო, თუ თითქმის გაქრა ასე ვთქვათ, განამარხებული, მოკლედ არ არის დამარხები ნაპოვნი ამისიო, მე როგორც მეკითხა. და იქ თავისი ახსნა იყო რაღაცა, მეორე არის ბრინჯაოს ხანის კრიზისი ახსენეთ კიდე, ხო, მაგის შემდეგ რა. ერთი კრიზისი. ეს კრიზისები რამოდენიმე ესე იყო, როგორც აღჭამს მეორდება ხო, რაღაც პერიოდებში ერთხელ ხოლმე და ეს რამდენად თუ არის რამე კლიმატთან კავშირში რაღაცნაირად თუ არის ცნობილი ამასთან დაკავშირებით რამე კლიმატი როგორი იყო იმ პერიოდში თუ ესე იგი ერეთუსები როგორ შეცვალეს, ნეანდერტალელები როგორ შეცვალეს, თანამედროვე ადამიანებმა ვერ გეცეს. ხო, არა, აი თანამედროვე. არა, რაღაცა ტექნოლოგია იყო ეს. ვიცით რომ გამყინვარება იყო მე. ხო, არა, ის ძველი არა, უფრო ეს ენეოლითის და ნეოლითი თავისთავად დიდი ტექნიკაა. ეს არის კულტურული ტექნიკა. ხო, შემოვიდა ახალი კულტურა, ახალი ტრადიცია შემოვიდა. ძველი ტრადიცია ზოგან გაქრა ან შეერწყა რა, დასავლეთ საქართველოს შენარჩუნდა მთელი ენეოლითი ნადირობდნენ, არ გაჩერებულდა ნადირობდნენ. შეგროვებად გრძელდება, იმიტომ რომ მათი მიწათმოქმედება ძალიან მწირია. აღმოსავლეთ საქართველოში სრულფასოვანი მიწათმოქმედება, თავისი საქონლით და ყველაფრით. ხო და აი ეს დემოგრაფიული კრიზისი არ ვიცი. ენეოლითი რატო დასრულდა კრიზისი? რატო გაიყარა ხალხი? ესე იგი, არა მარტო ჩვენთან არ არის. ბალკანეთში, ანატოლიაში, მეზობელობაში. ყველგან მოხდა ეს. საწავიდა ეს ხალხი ისე. სოფელი გასარიელა თან ორგანიზებულად არის შემოსევის კვალი, არა ეს კლიმატის აღდგენა არაშენეთ არანაირ ცვლილებებს. რასაჩილებო დაუკავშირო. არა ეპიდემია, არაფერი მსგავსი. დახოცილი ხალხიც არ არის. წავიდა. უცებ გაქრნიდა ასე. უცებ გაქრნა. ეხლა ჩვენთვის საინტერესო ახსნა, ჩვენთვის ანუ აი ამ თემის ტრადიციული პროდუქტის ახსნა არის, რომ მატრიარქატის კრიზისი არის. უტოს პატრიარქატი. და არ ბრალდება საერთოდ. შეწყდა გამრავლება, ან წავიდა. ქალებმა მოკიდეს ხელი, ყველაფერს ქურომებიან, გვინიანად ყველაფრიან. საფესლე მასალიანი და წავიდნენ კაცები გაეკიდნენ ამას, რა ვიცი. რა ფაქტია რა. მაგრამ ეს როგორც არის ხოლმე იმაში, აი ფიზიკაში არის ესეთი წესი, რომ ენერგია არ იკარგება, ხო, ყოველთვის სადღაც არის რა ეს ენერგია და არა, რეალური დემოგრაფიული კრიზისია გამრავლება შეეძლება. მაგრამ რას ვამბობ, ესე აქ თუ აქედან თუ წავიდნენ სადღაც ხომ მივიდნენ ეს ხალხი რა, იქ გაიზარდა სადმე არის რამე ესეთი. დაიფანტეს, გაიგარდნენ რა, მაშინ არ იყო დასახლებული. სიმჭიდროვე დაბალი რო იყო არ ეთყობა. ო, ნუ ზოგისად და ეხლა ვერ ეს კვარარაქსის შემოვიდა, ხო? დასახლდა ზოგი იმავე ადგილზე, სადაც ეს ენეოლითის კულტურა იყო. არქეოლოგიურ ორფენას შორის 1000 წელია სწორ. აქტიურად იმაზე ლაპარაკი რომ ესენი იმათი შთამომავლები არიან ზედმეტი რა გამორიცხული ამბავი მაგრამ ტრადიცია გრძელდება იმიტომ რომ იგივე მეურნეობა ზეთოა აბსოლუტურად იგივე წესი იგივე საქონელი იგივე ტექნოლოგია იგივე ხონათესის წესები ყველაფერი იგივეა გარდა იმისა რომ
ცეცხლ თაყვანისმცემლობამ შეცვალა თალის კულტი და მამაკაცის ფიგურება შეცვალეს დედაკაცის ფიგურები. ხო, ნუ ეგ ახლა რელიგიები და რაღაცები იცვლება შუალედებში და არა, ეს მარტო რელიგიაში არ არის საქმე. რელიგია არის კოდირებული ტექნოლოგია რა. მაშინდელი მაინც ვიტყოდი პრობლემა რატო? იმიტომ რომ დაამახსოვროთ ეს ხალხს რა გააკეთეს, დაწერილი ამის დაწერა არ არის. და თან უკავშირდება იმას, რომ ასტრონომიულად რატო უკავშირდება? რომ არ დაეკარა ზამთარების მოდის და დაფუძნებული და იცოდა. სვანაერად არ გამოვა. ეს რიტუალი ამას გეუბნებს. და ეს რიტუალი ჩაწერილი. ამ წუთას მალავე ქურუმე. აი ღვინო იმისთვის უნდა რომ ხალხი გამხვალიყო და გამხეროლებულიყო და მალავე. და მე გავბრჯავ ბოლოს გამოგვიდგეს. უკვე ხელიდან საიდუმლო ტექნოლოგია და დაიწყო ენახები და დაიწყო კერძო საფუძველი მიწაზე და დაიწყო მარდები და წვერები. ეს ანუ ეს თანამედროვე უხეშად რო ვთქვა თანამედროვე რა სტილის ეს ჩამოყალიბება თქვენ როგორცა თქვით 3000 წლის წინ ხო სადღაც აი ეგ კი იყო უკვე ამის ცვლილების კლიმატის ცვლილების გამოწვეული კრიზისი. ეგ უკვე სამსახურის კლიმატის ცვლილება გამოიწვია გააშენდა კლიმატი აცივდა ეს რეალებში ხდება მოქმედება და შემოგარენში და ქვემოქართლში ისე გაშრება ისე აცივდა რომ როგორც მოსავლიანობა დაკარგა რა იმ ზელა და მაშინ და დააჭირეს ციხე ასოთქვა და ერთმა მოიფიქრა სარწყავი მეორდება და მეორე მოიფიქრა ცხენზე შემოჭდა და წავიდა საიალაღო შესაძლებლობას მოხელე ასე გაიყო და ეს აი პულში აისახება რა ბარში ხის თაყვანისცემა ნაყოფიერების და სიცოცხლის ხის რომელიც ახლა დღეს ვაზის სახით გვეუბნება და ხაში კიდე მეომარი ხედრის თაყვანი ამიტომაც ქრისტეს ისო გავრცელდა იგი ქრისტეს ავტორიტეტი ხაში დღესაც უფრო დაბალია ვიდრე წმინდა გიორგი კი ხო ეს ყველა წარმართული ო ეგ ბაგის ის არის რა რატო ამ ხედარი რატო გახდა აერვა და რატო გახდა პროცესარი იმიტომ რომ ეკონომიკის ერთ-ერთი დარგი იყო მეკობრეობა და მეზობლების დაცვა და ბევა ეს ჩვეულებრივი ამბავია მთაში და როდის შეწყდეს საბჭოთა პერიოდში კარგა ხელისუფლება და როდესაც როგორც იქნა საბჭოთა ხელისუფლება დააღვარა ასე დიქტატურა მანამდე ჩვეულებრივი ამბავია მეზობლების დაცვა და მაშინ გაჩნდა თორემ ბარში გამაგრებული დასახლებები იმიტომ რომ თიდან მარბიელი მოდიოდა და იარაღიც ბრინჯაოს იარაღის კეთებაც მაშინ დაიწყო. საბრინჯაომდე იარაღი არ კეთდებოდა. ბრინჯაოს. მხოლოდ შრომის იარაღი კეთდებოდა. საბრძოლო იარაღი არ კეთდებოდა. მაგრამ ეს არ არის ტრადიციული ეკოლოგიური ცოდნის ნაწილი, ამიტომ აღარ გავამახვილებ. კარგი, ესე იგი დათუნას აქვს მე მგონი შეკითხვა, აბა დათუნა. აი იგივე თემასთან დაკავშირებით ეს ხალხი რო წავიდა და შემდეგ ახალი ხალხი მოვიდნენ, მაგრამ იგივე ტრადიციებით გააგრძელეს აი ეს თავისი ცხოველქმედება. ამის რაიმე გენეტიკური დასაბუთება თუ არსებობს, შეიძლება ახსენეთ და მე უბრალოდ გამომჭა, ეგ მაინტერესებს, რომ ეს ხალხი რო წავიდა და ახალი ხალხი რო მოვიდა, ეს გენეტიკურად თუ არის სადმე ნახსენებიან დასაბუთებული. აი ამაში მდგომარეობს ეს ჩემი კითხვა. ჩემთვის ცნობილი არ არის, ალბათ თუ არის გაკეთებული, მაგრამ ჩემთვის ცნობილი არ არის, რომ ადამიანზე გაკეთებული პროცესი. მაგრამ არც ეს კურძნის გარდა არაფერზე არ ემეორე ბოლომდე გაკეთებული, მაგრამ კურძენი ნამდვილად ის. მეოლითის დროინდელი კურძენი, როდესაც ბრინჯაოს ხანი ხარა აქვს. საკურძენი. და ეხლა რაც გვაქვს ის კურძენი ის. ასე რომ ამ ხრივ მიუთითებს განზელებებს. ბევრი ტრადიცია შეიცვალა, მაგალითად თიხის და კერამიკის ტრადიცია შეიცვალა, არქეოლოგიებისთვის ამას დიდი მნიშვნელობა ჩემთვის არა. ამიტომ მე ვხედავ უფრო ასე ვთქვათ, აქტიურად გაგრძელებას უფრო ვხედავ ვიდრე წვეტილობას, მაგრამ მარტო კერამიკას დავაკვირდებით, absolutely წვეტილობა მეტი. მაგრამ ახლა არ არის გასაკვირი, დაავიწყდა იმ ხალხს. იმდროინდელი პროცესის კეთება როგორ იყო და ახლა ან მოდა შეიცვალა, ხო? თავისუფლად რაღაცა არ არის. ახლა დაანოცნა უწევს საკეთებენ ენერგიას. მაგალითად, დანაყენი ოქსიდიანს მიღებენ. ესეთი რამე და დიდი ესეთი რამე დაქრამება, რა თქმა უნდა და
ბევრად უფრო დახუჭილი შავყრიალა ესეთი დაუნდა შუაბრინჯაოში, რომელიც ფაქტია, რომ იგივე ხალხი აკეთებდა, მაგრამ შეიცვალა სიტუაცია, გამბირდა ხალხი, დაიკომპიუტერება და ღარიბება. უკვე შეეძლო ფუნქციონების მიღების, ასე ვთქვათ, წარსულობა მაინც კიდევ თუ არა და იმათვის ხელოსნები აწოდებენ დიალექტის თასმითნობა. და კრიზისი გამოიხადა სწორედ ამის გაქრობით. ამ კრიზისმა გამოიწვია ახალი ტრადიციული შექმნა მეურნეობაში, რომელსაც დღესაც ფორმალით იგივეა, ხო, ფორმალით ამასწორებდა. მარინა დავეთანხმება, რომ ნეოლითის დროინდელი ფორმალით ეხლაც ის ფორმალია. ადამიანზე კარგი იქნება სხვაფრინციპის თუ გაკეთებინა. იმიტომ მასალა არის სამარხები გათხრილია როგორც ნეოლითის დროის, ისე ადრებრინჯაოს დროის და შუაბრინჯაოს დროის. ეგონ გვიამბიჯაოსაც შეიძლება ადამიანის სამარხების, თუმცა დააღმატავია. ახლა და აი ამ შეძერება მართლა მემოდელ ადამიანთან შეძერება ძალიან კარგი იქნება. მემოდელთან კავშირი გქონდა. მადლობა ისა, მადლობა. ბიზნეს თუ აკითხვა? ვარ მეც ამ კითხვა ისევ. დავაცდი ხავს. თქვა თავის ისალხმელი. ავტორის ამიშელობა თავია საინტერესო. არა, ავიწყოსაც ფორნები. ნუ და განონ აკა. ესე იგი, კარგით, მაშინ იმას ვიზავს ამ მოიფიქრებს ხალხი. ესე იგი, ჩემი კითხვა შემდეგნაირი არის, ესე იგი, თქვენ თქვით, რომ აი 3000 წლიდან მოყოლებული პრინციპში ხეშად რო ვთქვათ მე-20 საუკუნემდე ეს ტრადიცია, ასე ვთქვათ, ამ სოფლის მეურნეობის არ შეცვლილა, ასე ვთქვათ, ხო, ეს სისტემა თუ რა ვიცი, როგორ შეიძლება უწოდოთ. და ეს ცოდნა იყო საკმარისი, ასე ვთქვათ, ამ პერიოდში, ხო? იმისთვის, რომ ადამიანებს თავის გარშემო ეს ბუნება გამოეყენებინათ და მიიღოთ, ასე ვთქვათ, ეს იყო საკმარისი არა მარტო იმისთვის, რომ თავი შეენახა საქართველოს მოსახლეობას, მოსახლეობას არასდროს არ მიუღწევია ესეთ სიმჭიდროვისთვის, რომ სოფლის მეურნეობას ვერ შეენახა იგი. ეს სხვა რამის ბრალი ალბათ შემოსევების და ბრძოლების და დაუწყებელი ბრალი უწოვა. ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ ბარის გარდა ყველგან ეს ბარი თუ ნაგდურდებოდა და ჩანაგდებოდა და არ გახდებოდა, სულ მალე კიდან და შუამთიდან ჩამოსული ხალხი ავსებდა განაკლისს და იგივე ვენახები დგებოდა, იგივე ხოდაბუნები და იგივე ყანები აღდგებოდა და ეს ტრადიციული მეურნეობა ძალიან გამძლე და ძალიან ხო, და კითხვა ესეთი, ჩემი პრინციპში კითხვა არის ესეთი უფრო, რომ ხო არ არის გამოწვეული იმით, რომ სიმდგრადე, ასე ვთქვათ, ამ სისტემის იმით, რომ სიმჭიდრო იყო დაბალი და არაეფექტური სოფლის მეურნეობა და გამოყენება საკმარისი იყო იმ რაოდენობა ადამიანებისთვის და როგორც კი პოპულაციამ ადამიანებისა მატება იწყო და გაიზარდა, რა თქმა უნდა, მოთხოვნა ამ სოფლის მეურნეობის პროდუქციაზე და ყველაფერზე, უკვე აღარ არის საკმარისი ეს, ანუ რაღაცნაირად ეს მალთუსის კრიზისი შეიქმნა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში რა. და ამიტომ ახალი ცოდნა გახდა საჭირო და მაშინ ზუსტად თქვენ რასაც ამბობთ, რომ კარგვა დაიწყო ამ მე-20 საუკუნეში ამ ცოდნა, ხო, გაგულწილად. ჩანაცვლება უფრო სწორედ სხვა რაღაცა ამის. მალთუს ვერ დავაბრალებ კარგვას ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენთან თუნდაც მეორე მსოფლიო ომის დროს 10% მოსახლეობის დაუკარგეთ და ეს 10% იყო ახალგაზრდა ყმაწვილებისა, რომელთაც ოჯახი უნდა შეექმნა და უნდა გამრავლებული. ხო, ესე იგი სიმჭიდროვე საქართველოში ყველაზე დიდი სიმჭიდროვე ალბათ უფრო მაშინ როდეს იქნებოდა ალბათ თავარბეთის დროს თუ იყო ყველაზე მაღალი სიმჭიდროვე და მაშინაც არ იყო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ განსახლების საშუალება ყოველთვის იყო, ომები ყოველთვის იყო, თუ ჩვენთან არ მოდიოდა მტერი, ჩვენ მივიდიოდით ავღანეთში და იყო ბრძოლა და ესე ხო ჩარ მოსახლეობა დასაქმება ყოველდღე ომში და იმაში. მაგაზე ეგ უკვე გადის ჩემი კომპეტენციიდან, ვერ გეტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრეცედენტი იმისა, რომ საქართველოში შიმშილობა ყოფილი იყო და დიდხანს ეპიზოდურად ვარჩევ. დიდხანს
სისტემური კონფლიქტი სიმშილი ჩვენთან და ნაკლები გქონდა. საფუძველი ეგ რამე არ აქვს, უბრალოდ ჩანაწერი არ აქვს. და ის კი არა 90-იან წლების ის გადავიწყდა შეკასოდა ახლა. როიცოდე სწორედ მაგ ტრადიციების გამო. აი ძალიან საინტერესო აშფეჩი ვიყავით და ერთ ჯგუფში დავზინავდი. ერთ დაახნიერი კაცი იყო და ყვებოდა. ფული კი მოგწესდა. ვერაფერს მოაყვიდოდა. ამიტომ ეზოში ახლა რასაც შეხედავ, ყველგან სიმინდი გვეცეს. კარტოფილი ბაღავს ესავები, იმიტომ რომ დაბლდასილი კარტოფილი სამჯერ უფრო ნაკლები მოსავლა. ზემოთ გაფლებული პროფესიონალია, უბრალოდ გამოვიღე ხელი და თუ კი სადმე შეიძლება. თან ეს ტრადიციული საფუძველი მაგათ არა, ტრაქტორი მაგათ არა. არაფერი. და ჩვენი თავის გამოვკვებეთო და კიდე ნახევრის პროდუქტი ხუთაიში. ხოდა ესე ვიყავით, რომ 90-იან წლებში ახლა ვინ კი მეც ჩამოვიდა და ძიძქონები და კორცი. ის არ იყო რა ჩემი საჭმელი 10% თვითონ. ხოდა ეს ძალიან რეზილიენტური როდესაც სტრესი მოდის ეს რაღაცა თულები კონფიგურაცია ზიტულის და იტანს აბსორბციას ახდენს. ანუ როგორც ეძახიან პრიმიტიულ სოფლის მეურნეობაზე ბრუნდება ასე ვთქვათ ისევ ადამიანები, ხო, რაღაც ამ კრიზისებში. არ არის პრიმიტიული. ეს რო ნახო რა ინტენსივს საქმეში არა პრიმიტიული გეჩვენება, იმიტომ რომ ტრაქტორი არის და არა, ხო, როგორც ეძახიან თანამედროვე ის. თორე შენ თუ ეს აი დოკუმენტირებულ ჩანაწერს ნახავ რა წესები სრულდება. უბრალოდ ხოლო ტექნოლოგიურ კონსოლში, აგროტექნიკურში. როგორ ხდება თესტები. მაგალითად 50-იან წლებში ჯერ კიდე იყო ტრადიციული თესტები შენარჩუნებული ჯავახეთში. 7 ნაკვეთს აბრუნებს. 3 იწვენებდა, 2-ში ერთში ეთესა ფორმალი, მეორეში აქვე მაგას. უგრეხელი, მერე თერი, მერე უგრეხელი, მერე 3 წელი გასვლა. აი ეს ტრიალები. რა ვიცი ახლა, იყო რეგიონები, სადაც დიდი ომიანობა არ ყოფილა. აჭარის დასავლეთ საქართველოს. ხო? კი, ხუმრობებიც არის. იქიდან ხალხი ჩამოდიოდა ბარში და საქართველოს სხვა რეგიონებში თორე რა იცი. საჭმელი უჭირდათ, რომ მცირე მიწიანებს რა თქმა უნდა უჭირდათ, მაგრამ შიმშილობდნენ ვერ. აი დათუნას აქვს კიდევ კითხვა. აბა ხმარის მისდათ. ისმით ახლა? კი, ახლა ისმის. ხო, და პრეზენტაციის დროს ნახსენები იყო, რომ რაღაც ეს ხალხს ჰქონდა ვერცხლის კულტი და ეს უკვე შეიცვალა შემდეგ ხის კულტით და აი ეს პირიქით რამ განაპირობა, რომ რაღაც ეს ფასეული ადამიანისთვის ეს ვერცხლი რაღაც უფრო ნაკლებად ფასეულით ამ ხით შეიცვალა. თუ უბრალოდ შეიძლება მე გავიგე არასწორად. ცეცხლი, გასაგებია. ცეცხლის ეხლაც არის შენარჩუნებული თაში მარიგე ღმერთი მზექალი და კვირია არის დიდი სამეულო ღმერთი. ხო? კვირია ვიცი საკვალებსაც ლოცულობენ და თხოვენ მარიგე ღმერთს. ოქროფერი მოგვეცი საკონელს ხომიეცი ჩვენ შვილიანობა იყო, ვაჟიანობა იყო ჩვენში. თუ კვირია საკვალებით ხდება ამ ზებუნებრივ ძალებთან. მოქმედება და კვირია არის ცეცხლის ღმერთი. კვირია თუ გააბრაზე დაგწო ცეცხლიდან. აი ეს ხო, კვირია ძლიერი ის არის და ამ იმაში თაში განსაკუთრებით. უგრეხელი ახსენეთ, ესეთი ის იყო, რა ქვია? კი ბატონო. უგრეხელი ეს ჯავახეთში და ზოგან სხვაგან თორე ნებისმიერ პარტოსთან ეხება, გამოვიყენოთ ცეცხლის რომ როდესაც გამოფიტავს ნიადაგს. აზოტზეა ლაპარაკი, გამოფიტავს ნიადაგს. ფორმალი ითესება უგრეხელი, ოდნავ შეავსებს, ბოლომდე ვერავს. აი უგრეხელიზე ყავსაგერ და გავიგეთ გვარის წარმოშობას ჩვენივრად. აგერ უგრეხელი. ბატონო, ლათინურად არის ვიცია. ერვი, ვიცია, ერვი. ანუ ხორბლოვანი მცენარე არის ესეც? არა, პარკოსანი, ლობიოსი. პარკოსანი აზოტის, 'აზოტის მარაგი შეავსებს. აჰა. ძალიან კარგი.
გახლავთ. კითხვა ხომ არ გაქვს ხალბატონო კემერიკეთი. ათო მე მახსოვს ყავდა ძალიან კარგი უგრეხელი და მოთამაშე კითხავს ვეძახი. მე ცოტა განსხვავებული კითხვა აქვს ასე რომ ჩამთავრდება ეს თავისუფალია თავისუფალი აზრდება ფილაპრა როგორი კითხვაც გინდოდეთ ისეთი დასვით გამოდო ხო მე ცოტა განსხვავებული მაქვს იმ კუთხით რომ არ მაცალა ბავშვო მოკლედ და შეკითხოს გერმანიაში სწავლის დროს ურთიერთობა მქონდა ერთ-ერთ ლექტორთან რომელიც ძალიან აქტიურად იყო ჩართული კვლევებში სწორედაც რომ აი სხვადასხვა ეპოქაში თუ რა გავლენა ჰქონდათ ადამიანებს გარემოზე. და ნუ მაგალითად საველე მომიწია, როდესაც საუბარი იყო ვიკინგების გავლენაზე გარემოზე. ნუ ძალიან საინტერესო. და მე უფრო ესეთი ადმინისტრაციული ხასიათის შეკითხვა მაქვს. ჩვენთან რამდენად მაგალითად წარმოგიდგენიათ ბატონო ზალ რომ აი მსგავსი ტიპის მიმართულება და კვლევები აქტიურად განვითარებულიყო. როდესაც აი ეს human environmental systems რასაც ეძახიან, ხო, ეგრეთ წოდებული, რომ აი ეს აქტიურად გვეკვლია, თუნდაც აი იქ მაგალითად ჩართულები ყავდათ აი ეს ისტორიკოსებიც და რა ვიცი, აი მთელი ის იყო რა, გუნდი. და აი რაღაცა მსგავსი იდეა ხო არ არსებობს, თუნდაც აი ჩვენთან ილიას უნივერსიტეტში რომ ყოფილიყო. ძალიან საინტერესოა და რა ვიცი, ალბათ სტუდენტებს უნივერსიტეტში არქეოლოგიაში ყველაზე ესეთი ჩემთვის მოგილი პიროვნება არის მეთათუშა ბრამიშვილი და მაგრამ ის როგორ ვთქვათ ეს არის პალეოარქეოლოგი მხოლოდ ძველი ადამიანები. აინტერესებდა. მუზეუმში ვიცი მე ხალხი ამაზე უმუშაოია, ეხლა მუშაობენ თუ არა ვერ გეტყვით, მაგრამ არის ველისო ყავაზე, არის პროექტი, რომელსაც კლიმატის აღდგენაზე აქვს. კი. და ამ დროს ადამიანის გავლენა ჩანს ამაზე, მაგრამ არა პალეონტოლოგები კი არიან, მაგრამ აქ იგი დანალექი ჩანს ყველაფერი, ხანდრის კვალიფიკაცია. ან როგორ იცლება მცენარეულობა. თუ მცენარეულობა ესე იცლება, როგორცაც ველოდებით ადამიანის ზემოქმედებით, ეს უკვე მეტყოლებს ამაზე, რომ ადამიანის ზემოქმედება. ეხლა ამას ადარებს შენ სხვა მასალას, თუ იმავე ჰორიზონტში არის ადამიანის ნამოქმედარი სხვა კვალი ბევრი, თიხის ნამტვრევები იქნება ეს თუ იარაღის ნაცენები იქნება თუ სამარხები იქნება. თალკოვდა შეიძლება აღდგენა. იყო ერთი ძალიან აქტიურად მოღვაწე ავსტრალიელი კონორი ჩვენთან, რომელმაც დისერტაცია დაწერა ჩვენ მასალაზე და ეს კლიმატის და ეს თითქმის თელ პრეისტორიის მანძილზე დაწერა. შეიძლება ინტერნეტში 넘ოდოთ. შეიძლება მისინა. კი ბატონო, მადლობა. ახლა ვინ მუშაობს საფაზე არ ვიცი, მაგრამ კონორთან ერთად მუშაობდა სხვა ელისო ყავაზე. ვიცი და მუზეუმის უამრავი თანამშრომელი. ხო, აი იმდენად აქტიურად აი როგორ ეს აი რო თქვა რომ აქტიურად მესმის თქო მსგავსი ტიპის თემები, რა ვიცი, ზურა, აბა მხოლოდ გავლენა არა, თუნდაც აი კავშირი, ხო, რაღაცა, რაზეც საუბრობთ, ხო, რაღაცა ეს. ანუ სისტემატურად ამაზე ვინ მუშაობდეს, ესეთი რამე არ არის. უბრალოდ ხალხი მუშაობს წარსულზე და ხან ამ თემას მიადგება ხან ის. ანუ ახლა არქეოლოგია ესეთი რამეა, თავისუფლი ამ ხალხს არ აქვს დიდი სპეციალიზება მოაწყონ, პატარ-პატარა სპეციალისტები და თუ რამე საინტერესოს მიაკვლიოს, მე უძახიან აბა მოდის, ამერიკელები, ევროპელები, ებრაელები, ვიღა დაგვიფინანსებს, ჩამოდის, გაეშლი, მაშინ ამოდის უამრავი ზღვამოსა. ეს აფეთქებასავით არის ხოლმე რა. როგორც მაშინ თვანის ვეყარა ხალხი, ყველაფერი გათხარეს დავიდე. ეხლა ველოდებით რამე ეგეთი თუ ეგეთი გვინდა. როგორც ჩვენმა პრეზიდენტმა ახსენა, სადაც თუ ისახია გვინდათ რომ გათხაროთ, ყველგან შეგიძლიათ. თუ სადაც არ უნდა გათხაროთ, ყველგან შეგიძლიათ რომ გათხაროთ. რაღაცა უცრებოდ. არა, მაგრამ ალბათ უნდა ეთქვა. საქართველოს მიწაზე ბარის საცხოვრებლად დაკრა რაღაცა არტეფაქტი ამოვა. ალბათ მაგას ამოვდა. ძველი არქეოლოგიის გარეშე საქართველოს შესწავლოს სიცოცხლე არ გავუძლებს. პრეისტორიული ქვეყანა. ატრიალი და
ეკოლოგიამაც უნდა გაითვალისწინოს და ბიოლოგიამაც და ბიოგრაფიულობაც და ყველაფერი. რა თქმა უნდა. დავით, შეიძლება მე ლექცია რადგან ძირითადად ვერ მოვისმინე, შეიძლება გამომრჩა ეს მომენტი. მაგრამ რა მინდოდა ესე იგი, რა ვიცი, მეკითხა ან რაღაც მიმართულება. როგორც ზოგადად არ ვიცი, როგორც ხშირად მსმენია, ცოდნა, ადგილობრივი ცოდნა ბუნების შესახებ, სახეობების შესახებ და მსგავსი იცვლება შემდეგ, ესე იგი, ყველაზე კარგად აქვს ცოდნა ადამიანებს, რომლებიც არიან რაღაც პირველყოფილ ეტაპზე და იყენებენ ცხოველებს და მცენარეებს ბუნებიდან, მერე უცებ იკარგება დიდი ნაწილი ამ ცოდნის, როდესაც ესენი სასოფლო მეურნეობაზე გადადიან და შემდეგ არ ვიცი, ესე იგი, როგორ ხდება. თუ არსებობს რაღაც მონაცემები, რომლითაც ამ პროცესის დინამიკის მიყოლება შეიძლება საქართველოში. ანუ რაღაც ეტაპები, როდესაც ცოდნა იყო მეტი, მერე როდესაც იკარგებოდა, მერე როდესაც არ ვიცი, შეიძლება იქ თავიდან აღდგებოდა. ბოდიში თუ რაღაც არა, არ ხონია ჩვენ ლაპარაკი იმის გარდა, თქვი რომ თავიდან ძალიან ნელა გროვდებოდა, traditional ცოდნა, მონადირეები იყვნენ, შემგროვებები იყვნენ, მერე შემოვიდა. ვისაც მოქმედება და ისიც ძალიან ესეთი მარტივი ასე ვთქვათ და ამით გროვდებოდა ევოლუცია გრძელებოდა. დამთავრდა ეს დაგროვების ფაზა 3000 წლის წინ და იმის მერე კარგა ხანი გრძელდებოდა შენახვის ფაზა. კონსერვატიული ტრადიცია იმის არის რომ ის ინახება. მერე მოხდეს კოლექტივიზაციები, მერე ხრუშჩოვის რეფორმები, მერე ესა და დაიწყო კარგო, იმიტომ რომ ხალხი დაიძრა სოფლებში. დინამიკა ახლა ზუსტ ციფრებს ვერ გეტყვი, მაგრამ 50-იანი წლებიდან ძალიან ეს თვისებრივი შეფასებით ძალიან ემატა შესაძლოა. 50-იან წლებამდე უკვე ეთნოგრაფებს არ უჭირდათ მასალის შეგროვება. დღეს უკვე ის ჭირს, რაღაცა ექსტრაპოლაციები. პრინციპი მონაცემები არის, თუ ერთი კარგი როგორ ვთქვა, ბეჯიფიკაცი ჩაუჯდება და ამოკრებს და კარგად მონაცემთა ბაზას გააკეთებს და გაანალიზებს, გამოჩნდება ყველაფერი, გაგცემს ჩვენ მაგაზე პასუხს. თუ რამდენი იყო თქვა, სულის მატარებელი ადრე და რამდენია დღეს. უბრალოდ ვაუწყო ცოტა. და ბატონ დავით, ალბათ ის ძველი მონადირე შემგროვებლის ცოდნა დიდად ვერ შეინახებოდა ალბათ. იცი როგორ ესე იგი, შეიძლება ეს ყოველ შემთხვევაში არაპირდაპირად ინახოს, იმიტომ რომ მონადირეს შემგროვებლობა არა რაღაც გარკვეულ მცირე ნაწილს ეკონომიკის აგრარულ საზოგადოებაშიც წარმოადგენს, არა? და ეს არის საქართველოს პირობებში, ეს არის ძალიან განსხვავებული რეგიონების მიხედვით. ანუ სიტყვაზე იქ არ ვიცი, თუ ალაზნის ხველში ეს არის მიზერი, სადღაც იქ ზემო იმერეთში ეს შეიძლება უფრო მნიშვნელოვანი რამ იყოს, რა ვიცი. კი ბატონო, ეს ასე თქვა, ჩემო მონაცემებში ძალიან კარგად ჩანს, ბარში ბევრად უფრო ნაკლებად არის გენეტიკური ტრადიციები, ვიდრე მთაში. იმიტომ რომ მთაში, ასე თქვა, ბუნების წილი ბევრად მეტია. აგროვებენ, ხილსაც აგროვებენ, საკვებსაც აგროვებენ, მასალას მოყიდან და სოკო რა თქმა უნდა, აი სოკო რა საინტერესოა, რაჭაში სოკო უამრავია, მაგრამ რაჭას არ აქვს ეს სოკოს შეგროვების, ამოდიან თეატრიდან, შემოერეთის პარეგიონიდან და რაჭული სოკო გააქვს იმის. კი, საინტერესო იყო მეც გამიგვირდა რაჭაში ვიყავი რა. არა, ძალიან უცნაურია, რაჭა ახალი დასახლებულია როგორც ჩანს, შედარებით. უფრო მე სოკოს მეუცნობდი, ვიდრე ისინი ცნობდნენ, გაუცებული დარჩი ახლა მე. მაგრამ იმერეთ რაჭელები ის კი არა პაპატი სოჭის და ნაცის გარჩევა დაიწყეს ახლა. ადრე სოჭის და ნაცის იყო წველა. ხო, ახლა ასწავლეს იმება დანიელი. ახლა აქ წველა, რომელსაც გირჩები აქვს კენწეროზე, ეს არის სოჭი, ახლა იცი. წველა, რომელსაც გირჩები თელსხანზე აქვს, ეს არის ნალ. იახ დათო ბოდიში შეგაწყვეტე. კი, არა, საინტერესოა ძალიან, უბრალოდ ჩემი არ ვიცი, რამდენი დაკვირვებაა, რომ იმერეთში მაგალითად კარგად იციან, სადღაც ტყის ზონაში, სადაც იმერეთის ბარშიც კი შენარჩუნებულია, აი თუნდაც იგი ხალის. ხალის სცენარები შეგროვება და ბაზარზეც კი გამო. კი. ძალიან
რა შედარება, როდესაც მშვიდობიანობა ბევრად უფრო მჭიდროდ იყო დასახლებული დასავლეთ საქართველოს და ამიტომ აი მართლობის მეფეებს რო ვილაპარაკოთ, იქ უფრო ჭირდა ანუ როგორც დამხმარე რაღაც პროდუქტი. ახმარე იქ უფრო საჭირო იყო. საქონელი თვით ბევრად ნაკლები იყო, ხო? ახლა ბევრად ნაკლები. ერთადე საქონელი კათამი. იმეჩი. კი. ბატონ, აქ კარაქტერს კი არ აკეთებს, ხო? იმდენზე არ არის, რო კარაქტერი. კამეჩი კიდე კაი ცოტა შეიძლება და რაღაცა ეს. სულგუნს აკეთებ. ხო, და აქეთ აღმოსავლეთში სიმჭიდროვეს ნაკლები იყო და მესაქონლეობას უფრო განვითარებული და საზოვრებით რა თქმა უნდა ბევრად უფრო. ბალახი მეტია. ბალახიც მეტია და კი, მაგას ტყეში თუ კი რამე იმერეთში ბევრად უკეთი. იციან კარგად. გურიაში. აჰა. ავანჩა და თქვენ ახსენეთ კიდე ერთი ძალიან საინტერესო საკითხი ერთი, რომელიც აი მე დავდიოდით ჩვენ რაღაც ერთ-ერთი სახეობის ფრინველის შესასწავლად, ტყეებში, რომელიც ტყეებთან არის ასოცირებული, პოდალა არის ესეთი და გაოცებულები დავრჩით დასავლეთ საქართველოში წიფლნარები როგორი ცოტა იყო სინამდვილეში და იყო მურყნარები ძალიან ბევრი, სადაც რომ წიფლნარს მოელირო უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ. აი ფერდობებზე რა, ჩვეულებრივებზე. როგორც აჭარაში ესე. ის ფერდობის, ხო აი გაოცებულები ვიყავით, რომ მივდიოდით ტყეებში დავდიოდით და წიფელს ვერ პოულობდით, უმეტესობა იყო სულ ისა რა ქვია, მურყნარები რა. თქვენ ახსენეთ რომ რაღაც გადაწვა ზონაა და ნიადაგობრივად და ციფრის ზონაა. და თქვენ ახსენეთ რაღაც ცეცხლთან დაკავშირებული საკითხი. მურყნარების აწიფლების სულილება და ეს საინტერესო იყო ძალიან ჩემთვისაც რომ. კი, გურიაში იგივე, მურყნარი ყველა. სადაც კი მოკლედ ცეცხლი იყო იარავი ის ეკავი. კი. და ციფრები ვერ ეგუება. თუმცა ცეცხლი რეგულარულად ყავ რაღაც ეს ნათი, მურყანი ჯობნის. ციფრებთან ველდება. ეს არ ამატო საქართველოს ყველგან, სადაც კი მურყანი ცეცხლი ერთად ყავს, ყველგან მიღებულია იმის ნიშნად, რომ მოსახლეობა თუნდაც ადრე ძალიან დიდი და ეს ასე ვთქვათ პატარა ნაკვეთები შიგადაში აი ხიობები რო დაეწოთ მარტო უკვე კმარობა იმისთვის რომ მოდებული იყო და ეჯობნა ხო და ეგ რაღაც ისტორიულად არის მაგის ისა ესე იგი არ არის თანამედროვე ტყის ჭრის ამბავთან დაკავშირებული გურიაში იმერეთში მაგალითად რაღაც ხშირად სამეგრელოში ჭაობები სადაც არის თუ მურყანი მოდებული იმიტომ რომ იქ ჭაობს გასწრებით ვარა უკვე შრალია და შეიძლება ეს გამოიგანა ძალიან ნოტიო კლიმატია როცა დიდი ოსტატობა უნდა ეს ცეცხლები ხო ძალიან ნოტიო კლიმატია ხო ახლა დიდ დღეს ვერ გადაწყვეტი ამორიცხო ანტა პატარ-პატარა ნაკვეთს წავდნენ და ბარა დაადიდი ხნის განმავლობაში და ბოლო დავიდა ციფრები ციფრები დამხენებლობაც გინდა 1000 რაღაცისთვის გინდა და არჯიანი ხია так და თან მე უკვე თანამედროვეობაში დაემატა რომ ფასეული არის უფრო სადაც ამოდის ყველგან ეხლა რა ხდება ეს უკვე სხვა თემაა რა ჩვენ თუ რამე თუ ხდება ჩვენი ბრალია ყველაფერი და ამაზე ჩვენ უნდა ვუწევთ ამაზე ლაპარაკობთ ბატონებო იმის ქალბატონებო იმის მომარაგებთ მე სამწუხაროდ არ ვიყავი აქ ნუგზარ დაგანახილი გარდები და მე წინა შეხვედრა რაღაცა ჩამოსვლა და რაღაც პროცესება გაიმართა თუ მეტყვით ის სოულესთან საფუძველი რამე აკეთდა დიდი მადლობა ბატონ დავით თქვენ იყავით ხო ამ იმაზე რა ქვია ღონისძიებაზე რომელზე ბატონი ნუგზარის ხსოვნის კი ბატონ ზაზა საინტერესებდა ამასთან დაკავშირებით რა გაიმართა როგორ გაიმართა ну იყო იმაში წანისის ტყე პარკში იყო და არაფერი ბავშვები იყო მოყვანილი იქიდან რაღაც მხატვარი იყო ავსტრიელი მაგის სურათები